Aktualbas artıkla artık gaz pirvodrik şir esek rolü ağızı unda akva problemde konkret ol sendan hijyen ol pirvobes konkret ol standart ebiar sebeps tu rogori unda ikos didi sportun kamacan sahibeli satura ağızı rogori unda ikos patera tipis skolan deli esek is pavşo bilse sekret zonde buli cerodena as ağızım ra zomi sunda ikos rogori unda ahte budes misi kasuk tabe misi dezinfekcia ra partok. Informația am dat xteba în școala peri. Pentru că vin mai mulți webs tu ara am standard webs. Tu nu ți gieniste, tu nu ți ai. Da, erti remarca mea de gawa că tăcșirea ta am ta higienis. Titon tchalși se subtau de tăcșirea mi-a zis tăcșirea xteba xome uzomura au de nu bise cloris chas. Cum ar omeli pili kit kit de o cu tăcșirea problema. Sazia nu a da mi-a nici nu se admete rău de nu. Ar xteba xome se tăcșeam tchal tăcșirea. Este trogurare. Cloris o bani. Ha. În coet periodi rom am avut a se tîm de comar. Բարում քլորի ռեմ Pastit cu cei noștri bude să schișoale bebe. Magram, acum știu rom aici combinere bule dezinfecția ucetesiaris. Da, tumtac clortan mimarte băși combinațiaris. Ertete sau ucetesiaris schișoale, bat restre obițrom tali. Cos caus ne vom ne buli. Ai nachet uar vikit xave xa. Europi sau zebze. Rodesat spatara băușe mai tine. Cum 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 atragat se bizga keteva. Da xan da xan di debmat. Keteva mizga cum gugi substanții șecuna. Amitom es moxerxeb. Să cartul și mai bun. Es problema magoare buli alaris. Să cartul să bate. Am indicator să șeit. Indicator să șeit. O să zânem sudi ia. Să interesuara. Da, bate bebe șeit leba gad mă cuetos auzi. Tu auzi. Tu auzi absolut rău, ce-s rixiaris, arțele neri dava de barunat, am avut auzi de tumța, mai înțeleg de barunat, o cap și de barunat. Tu dacă o tu rațistui, vii rațistui, stai tot.
დაავადება შეიძლება დავტოვოთ ძალიან ბევრი დაავადება არა დერმატოლოგიური პროფილის, რომლისთვისაც ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება არის ცურვა და თუ ამ თვალსაზრისით შევხედავთ შეიძლება რაღაცა დაავადები დავტოვოთ საცურაო აუზზე თუ რეგულარულად და საკმაოდ ბევრი ესეთი კარგი და ბევრი ალტერნატივა არის ამას არჩევად. კი, არა, ალტერნატივის გარდა კარგი აუზები გვაქვს მეგონი, ინფრასტრუქტურა ნორმალურია, არ ვიცი ხა წყალი რამდენად ინტენსიურად იწმინდება და რა ხდება ამ კუთხით, მაგრამ ვირი ღირს აბონემენტი და თუნდაც ერთ-ერთი შესვლა რომ ალბათ არისულია ეს რაღაცა უმრავლესობა მათგანში ყოველ შემთხვევაში. ასევე ძალიან ძვირი ღირს თვითონ წყალი, რომელთაც ივსება ბასეინი და ხშირად მე ვიცი რომ ზოგიერთი ბასეინი არ ცვლის. სტუმარი შევდგა და მსახიობი მაშო მელქაძე. გამარჯობა. მოდი დაჭექი. აი, დაჭექი. გარუჯული ხარ? ცათარი. კი. კი. აუზის ხშირი სტუმარი ხარ? აუზის ვერ ვიტყოდი, სადაც მზეა ყველგან ვარ. ამასახურავ. ნუ წყალი არ არის. სახურავზე აღარ. არა. ბავშვობაში ყველა მე მგონი. ბავშვობაში სახურავზე ცხოვრობდი. ოთხმოცდაცხრა გოგოების 99% სახურავზე ნამყოფი მაინც ხართ. კი, რა თქმა უნდა. მე ვარ ნამყოფი. მაშო. რამდენად ინტერესებს აუზზე დადიხარ? აუზზე დავდივარ, მაგრამ ესე რომ ყოველდღიურად? არა. და რამდენად ინტერესდები აი ჰიგიენური პირობებით და ნორმებით, რომელსაც გთავაზობ აუზზე? რამდენად შენ თვითონ ემზადები ხოლმე სეზონზე დაუშვათ აი ყველაფრისთვის, ანუ იტარებ სამედიცინო გამოკვლევებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კეთყვე, სამედიცინო გამოკვლევებს, ნუ როგორც წესი, არამარტო სეზონზე. არამარტო სეზონზე. და არამარტო აუზის გამო. რა თქმა უნდა, ნუ რაღაცა რამდენიმე თვეში ერთხელ ვიტარებ, იმიტომ რომ ნუ ეს ჩემთვის არის საჭირო და არა იმიტომ რომ თუნდაც ვიფიქრო იმაზე რომ აუზი დავაბინძურო თუ არა. რა შეიძლება აუზესიარულს დავდივარ, ნუ რის მიხედვით არჩევა აუზს, სადაც ზოგადად ვარ ზიზღიანი. ანუ იმაზე არ ვფიქრობ რომ შეიძლება რაღაცა იქ სოკო თუ რაღაცა კონკრეტული დაავადება დაავადების მეშინა და განწყობა აქვს თავიდანვე ზიზღი. განწყობა მაქვს ესეთი, ნუ აი შეზლონგი თუ არ მომეწონა, იქ შეიძლება არ დავწვა, იმიტომ კი არა რომ რაღაც შემეშინდეს კონკრეტული დაავადები. შემეშინდეს იმის რომ აი მე თვითონ კომფორტულად ვერ ვიქნა. ესთეტიურად არ მოგეცონა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე მივდივარ აუზზე, იმიტომ რომ არამარტო გავირუჯო, არამარტო ვიცურავ, დავისვენა და რაღაცა სტრესი მოვიხსნა. კომფორტულად. კომფორტი შეიქმნა. რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, მე არ უნდა ვიფიქრო იმაზე თუ სოკო შეიძლება და რაღაცა კიდე მილიონი სხვა ცუდი დაავადება. აქედან გამომდინარე, მირჩევნია წავიდე თქვა იშვიათად და წავიდე იქ სადაც ნამდვილად ვიცრო რაღაც დაზღვეული ვარ ამ ყოველგვარი რაღაცა წვრილმანი უხერხულობისგან. გარდა ამისა, სხვათაშორის გვირჩევენ რომ როდესაც აუზზე მივდივართ, აუცილებლად ვიქონიოთ აუზის საცურაო ქუდი. ხო, მაგრამ ბევრი აუზი. კი, მე რომ ებასაც დავდივარ, ცოცხალი თავით არ შეგიშვებენ თუ არ გაყურავს ქუდი. თუმეტეს ბიჭებს. აუცილებელია ეს ატრიბუტი. სამწუხაროდ არ ვიცავთ ხომ აი ამ წეს და არა, თითქმის არა, სამწუხაროდ არ მიშვებენ წყალში მაგის გარეშე. კარგია ეს. ყოველ შემთხვევაში მე რომ საცურაოზებს მივლია, ყველგან ითხოვდნენ. ეს არის სათვალესაც ზოგჯერ ითხოვენ ხოლმე, იმიტომ რომ ან ვინძურდება ქუძე არის რასაკუთრებით. და რატო აი ეს მაყურებას განუმარტო, რატო უნდა ეხუროს ქუძი წყალში ადამიანს? იმიტომ რომ ჯერ ერთი როდესაც შევდივარ, სანამ აუში ჩავიდოდეთ, შხაპს ხვებულობთ. თავის ასეთი ხშირი დაბანა მაინც მისან შეწონილი არ არის და თავს არ ვიბანთ ხოლმე შხაპის მიღების მომენტში. და აქედან გამომდინარე, მაინც უფრო მეტ ჭუჭყს შეიცავს თმა, თუმდაც ალბათ უნდა ჩვენ რასაკურველია დამატებითი ჭუჭყი არის და აქედან გამომდინარე სათვალესაც შეეხება. რეალურად აუზიდან შეგვიძლია თუ სათვალეს არ ხმარობთ, რამე თვალის დაავადება გადაგვედოს? კი. თუ სანიტარო ჰიგიენური პირობებია და თუ გადამდებ დაავადება, არა, როცა ერთ-ერთი ქლორი არის ძალიან ცუდი თვალის ზიანება, ხომ? ქლორთან დაკავშირებული პრობლემა თვითონ ჩვენთვის ეს არის. ანუ სათვალეს სწორედ ამისგან გვიცავს. კი ბატონო, და ზოგადად წყალი ბინძურდება თვითონ ჩვენი სხეულის ორგანული გამონაყოფიდან. უბრალოდ კანზე თუ რაიმე და თმაზე ჭუჭყი გვაქვს და კოსმეტიკური საშუალებები და თვალიც თავის გაკოლ სითხეს გამოყოფს და იმისგან რომ დაცული იყოს აუზი ამ ორგანული გამონაყოფისგან, აქედან გამომდინარე არის აუცილებელი სანიტარული ჰიგიენური ინდენეთ მაინც მცირე არის რომ ანუ ფაკულტატური პირობა არის სათვალის ტარება აუზზე, ამიტომაც არის რომ პრაქტიკულად არ გინახავთ თუ თვითონ ეს პროფესიული მოცურავე არ არის
ალბათ იმას უკვე თავისი პრობლემა აქვს ხოლმე თვალთან მიმართებაში და ისინი იყენებენ უფრო შეიძლება. საინტერესოა როგორ დავიცვათ ჰიგიენის ნორმები უკვე პლაჟზე. მაგალითად არ უნდა პლაჟი უკვე ზღვაზე გადავიდეს. სანაპიროზე. არ უნდა ვიერო ფერში შევა. სხვა კიდევ აუზეც ამბობენ, აი არ ვიცი თქვენი აზრი არის საინტერესო, რომ ფეხში შველა არ არის რეკომენდებული აუზის გარშემო სიარულ. როგორც მინიმუმი, იმიტომ რომ სრიალებს ზედაპირი და შეიძლება. ანუ აუზი უფრო საშეშეა ამ შემთხვევაში, ვიდრე სანაპირო ზოლი, იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც მარილიანი წყალი თუნდაც. მეტნაკლებად ბაქტერიებს ყავს. რაღაცა ესე ვიცი, ანუ ესე კონკრეტულად მიზეზის გამო არა, რაღაცა ესე მგონია. არის მკაცრი პირობები, რომ მაინც და მაინც ფეხში შველამ გავიაროთ, თუ მთავარია, რომ ის რაც გვაცვია, ის არის მხოლოდ იმ დარბაში გამოსაყენებელი გასაცმელია. აი ეს არის საკმაოდ პირობა. შხაპს რომ ღებულობთ, აუცილებლად დასაბანიგელი ან საპონი უნდა გამოვიყენოთ. შემდეგ უნდა გავიაროთ გზაზე არის ხოლმე პატარა ავზი ფეხის კიდევ დამატებითი. და მე უნდა ჩავიდეთ აუს. არ შემიძლია რომ არ კითხოთ, ზღვის სეზონი მოდის და ხა ნელ-ნელა ყველა გადავინაცვლებთ ზღვის სანაპიროზე. სანაპიროზე და ესეთი მოსაზრება და სტერეოტიპი არსებობს, რომ ზღვის ფლორა და ფაუნა მეტნაკლებად ანადგურებს და თვით რეგენერაცია ხდება წყალში. სასარგებლო რაღაცეების და ბაქტერიები მეტნაკლებად უფრო მალე იხოცებიან. ეს სტარი მოსაზრება არის, თუ მაინც იგივე რისკები ველოდება ზღვაშიც. არა, ისე გასულ წლებში მახსოვს, მორაკრაკებდა ხოლმე კანალიზაცია და იქ ხეხ შედიოდა ხოლმე სანაპიროზე. გვინახავს ყველას არაფერი არ არის ამაში და სხვა. სადღაც ასეთი სიტუაცია რომ იქვე ახლოს ჩაედინება ასეთი ტიპის წყალი, რასაკურველია ზღვა რაც არ უნდა ესეთი მათ თუნდაც მარილიანი იყოს ან რაღაც კონკრეტული თვისებების მათ თვით განწმენდის უნარი. რასაკურველია აქ მაგ რომ ძალიან დიდი რისკი არის რომ ასეთ პირობებში რა არ ამატოკანის არამედ რაღაც სხვა სახის ნაწილი ენტეროვირუსის პირველი ენტეროვირუსი ჩვენი ხოთაშორის სულ რამდენიმე ხნის წინ როდესაც მენინგიტის ესეთი ბუმი იყო პირველი აკრძალვა იყო პირველი აკრძალვა იყო ჩვენ ამ თემაზე ქონდა გაეცემა და ექიმმა გვირჩია რომ პირველი აკრძალვა იყო ბავშვები მოვარიდო თავს იმიტომ რომ აუზი შეიძლება იყოს აი ამ კუჭნაწლავის დაავადებების გამომწვევი მიზეზი თავარი გადამტანი თავარი გადამტანი როგორც თავიდან თქვი თუ აუზზე დაცული არის კონკრეტული სტანდარტები, არანაირი დაავადების გადამტანი არ უნდა იყოს. რამოდენიმე მიზეზთა გამო გთხოვდნენ რომ არ გეტარებინათ ბავშვი აუზზე. პირველ რიგში ბავშვი გამოდის და შეიძლება არასრულფასოვნად ქონდეს თავი თმა შეხებული და აქედან გამომდინარე ბავშვი იყოს იმ რაღაც კონკრეტული ვირუსის თუ მენინგოკოკის ატარებელი თუნდაც ესე ვთქვათ და დამატებითი პირობა იქნება გაცივდება ბავშვი და უფრო მეტი ალბათობაა რომ დაემართება. ეს არის და გარდა ამისა ძირითადად ეს ვირუსული დაავადებები რასაც თქვენ გულისხმობთ ჰაერწოთოვანი გადამდებია და თავშეყრის ადგილებში ყოველთვისაც არის დიდი რისკი რომ ასეთი სახის დაავადება გადაიდეს და მაინც აუს გადაქონდეს ესეთი რაღაც არის. რევიზია ხდება ქალაქში რაღაც კომისიების მხრიდან აუზებზე ჰიგიენის დაცვის დონის. შემოწმება კონკრეტულად ამ სამსახურში ის წარმომადგენელი მე არ ვარ, მაგრამ ხდება. თვითონ ის აი ყოველ შემთხვევაში ის როგორ გამოიყურება ის აუზები, რომლებიც პოპულარული არის, იქ ალბათ ხდება ყოველ მისეს garaში. მაშინ ზღვა დაჭარიმდებიან თუ რაღაც პირობებში. სხვა რა თქმა უნდა. მიუხედავად იმისა, რომ დაფიქრდე, რაც არ უნდა დაცული იყოს ყველა ჰიგიენური ნორმა, მაინც ამდენი ადამიანის მოძრაობა, მაინც გარკვეულწილად ქმნის უმპალაობა. ხო, არ უნდა ჩაუღრმავდეთ, რომ მაინც არის რაღაცა გარკვეული ჰიგიენური ელემენტები ამ ყველაფერში. მიუხედავად მაგისა, მე აუზი მირჩევნია თქვენ. მართლა ზღვას გირჩევნია აუზი, რას ლაპარაკობ? აი, რაღაცა დისკომფორტს მიქმნის ეს. ზღვაში ხელს მოუსმენ და რას, აი რა გიქვი? რა და ფეხებში ქვები აჭარი დროს შეგიძლია სანაპიროზე? პირს რა დავარქვათ სანლები ჩაიცვა არ მიირჩევნია აუზი აი მიირჩევნია ქვიშიანი სანაპირო და სიმართლეთ რა ცოტა ხნის წინ ვიყავი ეგვიპტეში და ნუ პირველად ვიყავი ეგვიპტეში და რაღაცა ნუ იქ სპეციალური გადასასვლელი იყო სადაც შეიძლება და ბანაობა მაგრამ ნუ არ მინდოდა ვთქვა სიღრმეში ბანაობა და მინდოდა გარუჯვა სანაპიროსთან ან პირზე იქ თითქმის შეუძლებელი. ხო, აი თითქმის იგივე პრობლემაა. ვიყიდე სპეციალური ფეხსაცმელი, იმიტომ რომ ქართველი გოგოები იყვნენ, ვინც აფრთხილებს გიდი, რომ იქნებ არ შეხვიდეთ ფეხშველა. ნუ შევიდნენ და დასიბდნენ. ესე და რაღაც 40 სიცხე და სანამ იქ იყვნენ, გაუმწარდათ იქონა. რა თქმა უნდა, ესეთ სიტუაციაში არა, მაგრამ საქართველოში აქ ჩვენთან ეს. არა, ჩვენ კაი ზღვა. შეიძლება სანაპირო, ნუ რაღაცა კარგი. არ მიყვარს მე აჭარის სანაპირო, არ მიყვარს, დავკნებ. აი, ის კი არ ჯობია, უბრალოდ დაი
დაიცვა ის წესები, რასაც გეუბნებია. ჯერ ერთი სიამოვნება ის არის, მონირებული მარილიანია ჩვენი ზღვა. სხვათა შუა ზღვაში რომ ჩავედი, პირველად თვალები რომ გამიდიდგა. წითელი ზღვა, ანუ საშალე, ამ თითელს ზღვაში რომ საერთოდ ჩადიხარ. კატასტროფაა და არ ვიცი, მე მიყვარს ჩვენი ზღვა. ლეიბი რაღაცა ის თევზები. სანაპიროზე დადეთ, გასაპერი ლეიბი და მე მგონი რაღაცა. ზღვა შენთვის არის რელაქსაციის ერთ-ერთი, არ გვეთანხმება, მაინც და თავისასაც. რელაქსაციის ერთ-ერთი საუკეთესო შრომა. თუ აუ. მცირაცობაში ხო? აი დასვენების. უბრალოდ საშუალება არ გაქვს ალბათ, ნუ ყოველ შაბათ კვირას წახვიდე და რაღაცა ზღვაზე ესე მარტივად არ ხდება ხო? საათები გვაკავშირებს ზღვასთან. აქედან გამომდინარე, ნუ ესე მარტივად დასვენება და რელაქსაცია შემცვლელია ჩემთვის აუზი ზღვის. ერთ ისეთ საჭირო რა თემაზე დავიწყო საუბარი? რუჯი. რუჯი. დაიწყო, ხო? სოთაჩოლის სულ ეხლა ხალს გავიგე ინფორმაცია. ხოში დერმატოლოგის რჩევები რა დოზით უნდა მივიღოთ მზის ხილზე? სანამ გაიგე სულ ეხლა ხალს გავიგე ინფორმაცია, რომ 80 წლის ქალბატონი დაიწვა. კი, მე მგონი 18 წლის იყო ნახარშით. ნახარშით. მერთო ჩემო. გაიგე მავნებელი. კე ნამდვილად ჩატოს ადამიანებს მე სანამ ქალბატონი მაიას რჩევებს მომისმენთ მაშოს მინდა ვკითხო იცავ რაღაცა კონკრეტულ წესებს მაგალითად წაისვამ დამცავ კრემს სანამ წესებს არ წევ ხო არ ვიცავ იქიდან გამომდინარე რომ არ მუქი კანით არასოდეს არ დაუმწვარ ვარ აქედან გამომდინარე ხო შესაძლებელია არის რომ მუქკანიანი ადამიანები არ იწვევენ აქედან გამომდინარე დამცავს არ უსვამ პირიქით თუ რამე მაქვს ისეთი ლეღები ნახარს რა თქმა უნდა არა მაგრამ ნუ რაღაცა ისეთი რომ აწერია რომ აი უფრო რაღაცა კარგი ქართულად ბლესკი როგორ არის ინვალებას ძეს და უფრო რაღაც ჰავაის კუნძულის ფერს რა თქმა უნდა რა შეიძლება მეც და ღის მონაკვეთი შენ მოკითხე აი ღის მონაკვეთი წევარ იქამდე რუჯის მისაღებად სადანაც ცუდად არ გავხდები. ხო და აი ეს არის აი ამავნებელი. კი გიძლია იწვა. კი და ცუდად გავხდა რა ის ადგები და ისე რომ დატრიალდება ყველაფერი რომ აღარ შეგიძლია აი იმ დონემდე შემდეგ როცა ხახოვდა. თქვენი რჩევა გვჭირდება. ამასთან დაკავშირებით 11-დან 6-მდე რეკომენდირებული არ არის რომ გავიდეთ სხვა. ჩვენ შევით ესე და რა ყოველთვის ჩამოვიდეთ შავი ზარზე. 11-დან საქართველოში დრო არის ევროპისკენ გადაწეული ანუ 11 საათი არის ძველებურად 12 საათი და ესე იგი რომ 12 საათიდან არ უნდა ყოფილიყო ნუ მაშინ ადრეულ პერიოდშიც რეკომენდირებული და შესაბამისად ახლა 11 საათი. კიდე ერთი თარი მოსაზრება არსებობს ადამიანებს თბილისში საქართველოში გონიათ რომ დამცავი საცხები ზაგარ რუც არ გაგებინებს და რეალურად ეს დამცავი არის გიცავს რადიაციისგან. არა რადიაციისგან და მავნებელი რაღაცა ნივთიერებებიდან გიცავს რეალურად მუტრალის ფერის ხილებისგან რომელიც მავნია ჩვენი ორგანიზმისთვის. ხო მასია დამცავსაც მივარჩიე. ნუ მინიმუმ ბავშვო უნდა კონდეს ეს სკელიფენა. ეს აუცილებლად. აუ თალსახა. სიცოცხლე კრემები სხვადასხვანაირი არის, სხვადასხვა სიძლიერის არის და ნომრის მიხედვით განსაზღვრება SPF 10-იანი არის. 36-იანი არის ყველაზე ერთ-ერთი. 50-იანი არის ყველაზე მაღალი. კონკრეტული საერთაშორისო გრადაცია არსებობს და 50-ზე ზევით, როდესაც აწერი ეს რაღაც უფრო მხატვრული ლირიკისკენ არის განსხვავება ვიდრე რეალურად. ანუ 50 არის ის მაქსიმუმი, რომლის დროსაც საერთოდ ვერ მივიღებთ რუჯს და თუ რაღაცა პრობლემა გვაქვს და გვინდა რუჯის მიღება შეიძლება გამოვიყენოთ ანუ თუ სისტემცავი კრემი ოღონდ შედარებით დაბალ ეკრანიანი. გემუდარებით მაყურებელი. ნებისმიერი ასაკის და სქესის, ლეღვის ნახარს. თუ გამოიყენებთ, ეს არის თქვენი სიცოცხლისთვის საშიში. ლეღვის ნახარს რაც უფრო მეტი აკძავა იყო და რომ არ შეიძლება, მას მეერე წამოვიდა ბუმი და მე მაყავს ნახი გოგონას ეს სინქრონი მოვისმინე. ტელევიზორში მოვისმინე რომ ესო დაიწვაო და წავისვით. და სამყოფეში მოხვდაო და მე შავსვი. აი ეს რაღაც არ გამიგია. და ვურჩევდავთ ხო ჩვენ ტელემაყურებელს რომ ის წესები და ის რჩევები გაითვალისწინონ, რადგან გაცემს ამ ნაწილში ვსაუბრობდი და მაშინ თქვენი აუზზე თუ თანამედროვეს გასვლა იქნება და უსაფრთხო რუჯი ნორმირებული და მშვენიერი რუჯი გექნებათ. სტუმრებს დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოგზენებისთვის და ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ.